მოგესალმებით შემოკარგებო თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. დღეს გაიშლება კლასიკური ტარო რაიდერი და შეიძლება დაგვწერდეს ოშო ძენ ტაროც, ნახოთ. და ტარო რაიდერი გაიშლება ასეთ თემაზე: კანონიერი ქორწინების პერსპექტივა ჩაფიქრებულ ადამიანთან. ტარო გაიშლება ერთ ვარიანტად და შეგახსენებთ, რომ ტარო ლატარის პრინციპით მუშაობს. ვინც უყურებს ხო აი ამ თემაზე, აი ამ გაშლას და მასზე რეზონირდება, ესე იგი მისია. დარჩით ვიდეოს ბოლომდე. შეიძლება ყველა სიტყვა არა, მაგრამ რაღაცა ინფორმაცია ისე რეზონირდეს თქვენთან მიმართებაში. ისე მოერგოს და ისე გამოგადგეთ ეს ინფორმაცია, რომ მე გაგახსენდეთ აი ეს გაშლა. კარგით. მე შევადგინე აქ ესეთი სქემა და ამ სქემაზე იქნება განლაგებული 6 შეკითხვა. პირველი შეკითხვა იქნება ასეთი: როგორ ხედავს ტარო თქვენს ურთიერთობას? მეორე შეკითხვა: მისი გრძნობები თქვენს მიმართ? მესამე: მისი თქვენთან დაოჯახების სურვილი? მეოთხე: თქვენთან შვილისყოლის სურვილი? მეხუთე: დაოჯახების მიმართ ორივე სურვილის სიძლიერე, მუხტი? და მეექვსე: რამდენად მისაღებია სამყაროსთვის თქვენი დაოჯახება? როგორ ხედავს ამას ტარო? ვნახოთ აბა. აი ხლა ავჩეხავ ტაროს დასტას და ქვედა არკანი რას მიჩვენებს? ესეც არის ხოლმე გასათვალისწინებელი. შეგახსენებთ, დარჩით ვიდეოს ბოლომდე. შეიძლება რომელიმე ჩემი ნათქვამის სიტყვა, რომელიმე ინფორმაცია, რომელიც წამოვა ტაროდან, თქვენთან მიმართებაში რეზონირდეს და სწორედ ეს ინფორმაცია იყოს ძალიან მნიშვნელოვანი თქვენთვის და გადამწყვეტი რიტმით თქვენს ცხოვრებაში. ბევრი რაღაც პრობლემის. აი, გავჩერდი. გავაჩერეთ ეხლა და ეხლა ვნახოთ აბა ქვედა კარტი რა იქნება. კანონიერი ქორწინების პერსპექტივა ჩაფიქრებულ ადამიანთან. დიდი პერსპექტივაა ჩემოკარგო. დიდი პერსპექტივა. ღვთის მადლი, სამყარო თქვენს მხარეს არის. ძალიან გამეხარდა. ნახოთ, განვაგრძოთ. როგორ ხედავს ტარო თქვენს ურთიერთობას? პირველი. მეორე. მისი გრძნობები თქვენს მიმართ. მესამე. მისი თქვენთან დაოჯახების სურვილი. მეოთხე. თქვენთან შვილისყოლის სურვილი. მეხუთე. დაოჯახების მიმართ ორივე სურვილი. სურვილის მუხტი, სიძლიერე. მეხუთე. და მეექვსე. ეს არის რამდენად მისაღებია სამყაროსთვის თქვენი დაოჯახება, როგორ ხედავს ამას ტარო. სქემა გამოიყურება ჯვრის ფორმით. ბოლოს დაგანახებთ ამას. ესე იგი, როგორ ხედავს ტარო თქვენს ურთიერთობას? პირველი. ეს არის შესანიშნავი ურთიერთობა, ჩემო კარგო. მაგრამ აქ არ გამოვრიცხავ შიგადაშიგ რაღაცა პრობლემებს. მაგრამ ზოგადად, როგორც ადამიანური თვალსაზრისით, სულიერი, აი რო ვიტყვი, სულიერი ჰარმონია, რასაც ვეძახით, ხო? არის აქ თქვენ შორის სულიერი ჰარმონია. თქვენს გვერდით დგას ეს ადამიანი. თქვენს გვერდით, ჭირსა და ღინში რო ვიტყვიან, აი ასეთნაირად. მეორე შეკითხვა. ეს არის მისი გრძნობები თქვენს მიმართ. მისი გრძნობები თქვენს მიმართ. არის ძალიან ძლიერი. შეიძლება ამას ვერ გამოხატავდეს. მაგრამ თქვენ მაინც რაღაცაზე ნერვიულობთ. აბა ვნახოთ. რაღაცაზე ნერვიულობთ თქვენ და აი, მინდა გაჩვენოთ, თქვენი ნერვიულობა არის საერთოდ სულ ტყუილი. ნუ ნერვიულობთ, ნუ რაფერზე, მინდა გაჩვენოთ ეს არკანები, ეს თქვენი ნერვიულობა.
რომ იყვნენ რაღაცა კოშმარული სიზმრიდან გამოსვლას გავს და ნახეთ შემდეგ ეს პიროვნება მთელი თავისი გრძნობებით, თავისი მისწრაფებებით თქვენს მიმართ და დიდი ბედნიერი კარტი, ოჯახის შექმნის კარტი, ფაქტიურად დიდი სიხარული, ხედავთ? შეგიძლიათ დასკრინოთ ეს სამი არკანი, მაგრამ აი ამის გამოკლებით, ეს არკანი მაინც ნეგატიურია. აი ეს დასკრინეთ და შეინახეთ. შემდეგი შეკითხვა უკაცრავად. მესამე, მისით თქვენთან დაოჯახების სურვილი. როგორ ხედავს ტაროს კარტი ამას? მისით თქვენთან დაოჯახების სურვილი. დიდება უფალს, ამას შეხედეთ. ფორტუნა, ხალხო, ფორტუნა არის თქვენს მხარეს. შემდეგ მეოთხე, თქვენთან შვილის სკოლის სურვილი. ეს იცით როგორი შეკითხვაა, რომ აი როცა მამაკაც ქალი უყვარს ხო, აი მთელი გული და სულით ბუნებაში ისეა მოწყობილი, როგორც ქალში ასევე მამაკაცში, როცა ძალიან უყვართ ერთმანეთი ქალსა და მამაკაც, მათ ბუნებრივად უნდებათ შვილის გაჩენის სურვილი. ეს ბუნებაშია ესე, ამას ქვია ნაყოფი, სიყვარულის ნაყოფი. მოდით აბა ვნახოთ, როგორ ხედავს ტაროს კარტი აი ამ თქვენს დიდ სურვილს, შვილის სკოლის სურვილს. აბა ვნახოთ. შვილის სკოლის სურვილი მართლაც არის, მაგრამ რაღაცა პრობლემებია. იცით, ეს მამაკაცი ჩანს, პასუხისმგებელი მამაკაცი, რომელმაც იცის ოჯახს რამე უნდა. ჯერ ამისთვის არ არის მზად. მგესმით? თუმცა მას უნდა შვილიც, უნდა ოჯახიც, უნდა თქვენთან ერთად დაოჯახება უნდა, დაქორწინება უნდა, მაგრამ ამისთვის ის ჯერ არ არის მზად. მოდით ადროვეთ, რაღაცა გეგმები აქვს მას ცხოვრებაში. რაღაც აი უახლოვეს პერიოდში ამ გეგმებს მოაწესრიგებს, ვიტყვიან ასეთნაირად. ყველაფერს აკეთებს ამისთვის. შემდეგ, თუმცა აქ შეიძლება ამ გეგმებთან დაკავშირებით აქ შეიძლება შეკითხვაც ჩავსვა ასეთი, რომ აი როგორ მოაბავს თავს აი ამ თავის გეგმებს, როგორ მოაგვარებს, როგორ ხედავს ტარო აი ამ პიროვნების მხრიდან ამ გეგმების მოგვარებას, როგორ ხედავს? იმიტომ რომ მისი მხრიდან აი ამ გეგმების მოგვარებაზე ბევრი რამეა დამოკიდებული, ძალიან ბევრი რამეა დამოკიდებული. აი ნახეთ, ნახეთ, შეიძლება ითქვას მონეტების ტუზი არის ამ კაცის მხარეს, ხელის შეწყობა ყველანაირად. ოღონდაც თქვენ ხელი უნდა შეუწყოთ, გესმით? თქვენ ხელი უნდა შეუწყოთ და აი რო იტყვიან ემოციებში არ ჩავარდეთ და აი როდის დავქორწინდებით, როდის ესა ტვინი არ გაუბურღოთ, ხო? არ შეაწუხოთ აი ამ ზედმეტი შეკითხვებით და ზედმეტი ემოციებით. იმან ძალიან კარგად იცის, გრძნობები აქვს, რა თქმა, რაც მთავარია თქვენს მიმართ, გრძნობები და თქვენთან უნდა ერთად ყოფნა და დააცადეთ. მიეცით დრო, მოაგვარებს ამ თავის რაღაცა პრობლემებს. შემდეგ ეს იყო მეოთხე. შემდეგ მეხუთე შეკითხვა. დაოჯახების მიმართ ორივეს სურვილის მუხტი, როგორ ხედავს ტაროს კარტი? თქვენ ორივეს დიდ აი სურვილის სიძლიერეს როგორ ხედავს ტაროს კარტი? აი მე იმდენად გინდათ თქვენ მაინც განსაკუთრებით, რომ ეს არის უკვე თქვენს ემოციებზე ურტყავს. აი აღარ გინდათ, იცით, აი ასე რაღაც ჰაერში გამოკიდებული ურთიერთობა, აი ასე დაუკანონებლად ყოფნა. თქვენც გინდათ შვილი, რატომაც არა, ყველას უნდა ოჯახი და მშვიდობიანი ყოფნა. და რო იტყვიან, აი ქალისთვის ძალიან დამღლელია და მამაკაცისთვისაც, მაგრამ ქალისთვის განსაკუთრებით უფრო მეტად, რომ აი სათუოთ არის, გესმით? აი ნერვიულობთ, რომ ვაი თუ არ წა, ვაი თუ წავიდეს ჩემგან, ვაი თუ მიმატოვოს, გესმით? და აი როცა დაგანონდება ეს ურთიერთობა, როცა ჯვარს დაიწერთ და როცა ეს ყველაფერი, როცა უკვე გეცოდინებათ, რომ ეს უკვე გარანტირებულად უკვე თქვენია ეს პიროვნება, ხო? ერთად ხართ, უყვარ ხართ მას, ხო? აი უკვე მერე უკვე მოვა თქვენთან სული სიმშვიდე. მანამდე ხართ აი ასე ემოციებში, ძალიან ემოციებში ხართ მანამდე, ნერვიულობთ. მეექვსე. რამდენად მისაღებია სამყაროსთვის თქვენი დაოჯახება?
როგორ ხედავს ამას ტარო? აბსოლუტურად მისაღებია ჩემო კარგო. რატომ არ უნდა იყოს მისაღები? მისაღებია, რა თქმა უნდა. მოდით აქ ოშო ცენტაროს მივამატოთ. ჩვენი ბრძენი დასტა, ჩვენი ბრძენი ტარო, თავისი სიბრძნეებით. რამდენად მისაღებია სამყაროსთვის თქვენი დაოჯახება? აბა ვნახოთ, როგორ ხედავს ოშო ცენტარო ამ თქვენს ურთიერთობას, თქვენს დაოჯახებას? რა თქმა უნდა, მისაღებია ჩემო კარგო, სამყაროს თანადგომა. ბედნიერი ვარსკვლავი. აი ნახეთ, აი შეგიძლიათ ესეც დასკრინოთ, შეგიძლიათ ჩაიფიქროთ ამ არკანზე თქვენი ჩანაფიქრი ამასთან დაკავშირებით. ხედავთ, აი მოწყვეტილი ვარსკვლავი და აი ამ დროს ესეთი ლეგენდაც არის, რომ როცა ცაზე მოწყდება ვარსკვლავი და თქვენ ამას დაინახავთ, ეს უნდა რაღაცა ჩაიფიქროთ. მოგესმით? აი აქ არის ზუსტად აი ესეთი გამოსახულება, ეს არის მეტაფორული გამოსახულება, სწორედ აი მოწყვეტილი ვარსკვლავის მომენტია. შეგიძლიათ ჩაიფიქროთ ამ არკანზე, ან მედიტაცია გააკეთოთ და შეინახეთ ზოგადად, დასკრინეთ ეს არკანი და შეინახეთ. აი ესეთი იყო ჩემო კარგებო დღევანდელი ტაროს გაშლა, ძალიან ბედნიერი ინფორმაციით, ძალიან მიხარია. ვინც ახლა მიყურამე, ღმერთმა ქნას, რომ აი ესე ასრულდეს, როგორც ინფორმაცია, როგორი ინფორმაციაც ამოვიდა თქვენთვის. აი ესე ასრულებულიყო, ჩემო კარგო, აი ესე ასრულებულიყო, რა კარტებიც ამოვიდა, იმებს გაჩვენებთ. და აი ესეც, ესეც ნახეთ, აი ეს კომბინაცია. შეგიძლიათ ეს დასკრინოთ. აი რაღაცა ეს. აი ესეთნაირად. ღმერთმა ბედნიერად გამყოფოთ. ასე რომ ჩემო კარგებო, გაიშალა ტაროს კარტი, ტარო რაიდერი ძირითადად და ოშო ცენტაროც. და გავშალეთ ტარო ასე თემაზე: კანონიერი ქორწინების პერსპექტივა ჩაფიქრებულ ადამიანთან. ტარო აქტუალურია მაშინ, როცა მნახველი ნახავს, როგორც ახლა, ასე ერთი წლის მერე, ორი წლის მერე და ასე შემდეგ. იმედია, რეზონირდა თქვენთან მიმართებაში, ან ახლა თუ არ რეზონირდა, დიდი სურვილი მაქვს, რომ რეზონირდეს და ასე ახდეს ყველაფერი, როგორც აი ამოვიდა ამ გაშლაში. მინდა გისურვოთ ბედნიერება, კარგად ყოფნა, ჯანმრთელობა, სურვილების ასრულება, ორმხრივი სიყვარული და ტკბილი ოჯახი ჩაფიქრებულ ადამიანთან და დაქორწინება, რა თქმა უნდა, რაც თქვენ გსურთ, აი ასეთნაირად. გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგჭით აი ესეთი საჯარო გაშლები, პირდაპირი ჩართვები, რომელიც პერიოდულად იმართება ხოლმე. და აგრეთვე შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს მათთვის, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა. 599577343. ვიმეორებ, 599577343. WhatsApp-ში ან Viber-ში, თუნდაც Messenger-ში მოხდება ონლაინში პირდაპირი ჩვენება. თქვენ დასვალთ შეკითხვებს და მიიღებთ ტაროდან ინფორმაციას, რომელიც შეგაიარაღებთ, რომელიც გაგაფრთხილებთ და ვინც გაფრთხილებულია, ის უკვე შეიარაღებულია. ასეთნაირად ჩვენი დღევანდელი გადაცემა თუ ჩართვა დასასრულს მივახო და მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა, ღვთისმფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე. დალაიქეთ ვიდეო, მოიწონეთ, მადლიერება გამოხატეთ. მადლობთ.